Aha. Დაპირებული შესრულება. Მუსიკა დაპირებული. არ ვიცოდით ეს. ეს ყველა დაბოდა. მარტის თვე აშენი. შენს ხასიათს შვენის. აპრილი თუ აგაჭრელებს ფერებით. შენ ნუკრი ხარ შულისა. ეგ ნუკრობა შვენის. გაწენილე და მაინც მეფერები. შენ ნუკრი ხარ შულისა. ეგ ნუკრობა შვენის. გაწენილე და მაინც მეფერები. მარტის ყვავილები. როგორც კელაპტრები. იღიმიან თავს მიწაზე გიდებენ გრძნობებს ნუახვები თორემ დაიბნები დროს კარგავე მის ფას მერე იგებენ გრძნობებს ნუახვები თორემ დაიბნები დროს კარგავე მის ფას მერე იგებენ მარტის თვე აშენი შენს ხასიათს შვენის აპრილის თუ აგაჭრელებს ფერებით შენ ნუკრი ხარ შულისა ეგ ნუკრობა შვენის გაწენილე და მაინც მეფერებით შენ ნუკრი ხარ შულისა ეგ ნუკრობა შვენის გაწენილე და მაინც მეფერები ბოჩა გიორგი დიდი მადლობა და მუსიკის სტილიდან დილამ შვიდობისა მუსიკის სტილიდან გამომდინარე და იმ აკორდებიდან გამომდინარე რომელიც მესმოდა თუ აღწდები ვიზრუნოთ თუ აღწდები ოთარ ამიშვილის სიმღერა უნდა იყოს ხო ნამდვილად მე რა ბოთა რამიშვილის არაჩეულებრივი სიმღერა მარტზე და განწყობისთვის და იმისთვის რომ თვით იზოლაციაში ხალხი გავამხნევოთ ცოტა და დადებითი ენერგიები შევმატოთ აი ესე ვიზრუნეთ დილიდან თქვენს განწყობაზე ჩვენს პირველ ჩარტვაში შევეცადეთ რომ მოგვეცა თქვენთვის რჩევები და ელოდეთ ყოველ დილით რვა საათზე ჩვენს გადაცემას აუცილებლად გიორგი დაგალოდებით უკვე ხვალ დილით და ნახვამდის პოზიტიურ დღეს გისურვებთ